Darsa Mukwet Aikitha, Tkweni Gamukwana Bulliposti, Nanomel Social Shigamu Akwaret, Mukli Amunari, Sotkat, Turas, Ragans Hobbit, Hartquen Soga, Tata, Mea Archegats, Kit Hobbit, Tausubral, Am Kutrit, Sotkat, Dawsot, Kitwara, Rada Gwemartara Mukta, Chuenstav Simitor, Ragas Nerte, Beurger Gagulia, Homs Gavsiet, Abbe Magram, I am Bolo Dremt, Koskola, Meta Tagwam Zima, Rata Mukta SS. Როგორი განცდა მაქვს იცით რომ ჩემი ცხოვრების მანძილზე ბევრჯერ გავიარე ასეთი ეტაპი აი შეგრძნება რომ შენი ქვეყანა დგას გზის გასაყარზე აი საიქცავ იქით სადაც არის თავისუფლება დამოუკიდებლობა სიხარული ბედნიერება კარგად ყოფნა ხიარულება არ ვიცი და ყველაფერი ის სიამაზით კბობა ხელოვნებით კვობა ეს ყველაფერი თითქოს გვაქვს თითქოს შეგვიძლია აქვე არის შეგვიძლია მივწუდეთ თუ მიუბრუნდებით უკან აი იმ წარსულში სადაც ყველაფერი იყო რეგლამენტირებული თითქოს ვიღაცის მიერ განსაზღვრული სადაც აი ადამიანს არ ქონდა ფასი რაც თავი ადამიანს და პიროვნებას აი მე ყველაზე უფრო ამან შემაძრწუნა იცით რომ ჩვენ თვითონ მივდივართ იქით რომ ერთმა ადამიანების ერთმა ჯგუფმა და მათი აზრით უმრავლესობამ მაინც ეს ასეა ეს განცდა რომ ეს არის უმრავლესობა უმრავლესობის დამოკიდებულება უმცირესობის მიმართ უმრავლესობას ყოველთვის შეუძლია დაჩაგროს უმცირესობა თუ ამას მოინდომებს მითუმეტეს თუ გამოიყენებს ძალას. აი ეს ნახეთ ყველაფერი. კიდევ ერთხელ, აი კიდევ ერთხელ ჩვენი თვალით ნახეთ რომ ეს ჩვენ ქვეყანაში არის შესაძლებელი, რომ უმცირესობამ, რომელიც შეიარაღებულია თან ისეთი თითქოს მაღალი იდეების, თითქოს აი პატრიოტიზმის იდეების, ეროვნულობის განცდით და ჩვენ არ ვიცი აი იმათ მართვა გონიათ აი ბევრი არის ადამიანი რომელსაც მართვა სჯერა რომ იბრძვის სიწმინდისთვის სინათლისთვის და სინამდვილესთვის ჩვენი გეგებით ეს პირიქით არის იცით აი იქ სადაც ადამიანი იჩაგრება პიროვნება იჩაგრება და თან ის ვინც უფრო სუსტია უფრო სუსტი ის არის ვინც უმცირესობაშია აი ეს მართლა მიუღებელია იცით მე არ მჯერა რომ ჩვენ ხალხს უნდა უკან მიბრუნება უნდა საბჭოთა კავშირში ცხოვრება ან პუტინის რუსეთში ცხოვრება იქ ზუსტად ასეთი ამბები ხდება აი ზუსტად ასე ხდება ზუსტად ეს არის ყველაფერი აი სისუფთავის მიუღებლობა იცით მიუღებლობა იმისა რომ ადამიანს აქვს თავისი განცდა თავისი დამოკიდებულება სამყაროსადმი და არავის არ აქვს უფლება შელახოს მისი ღირსება. კი ბატონ ქალბატონ, გუშინ პრაქტიკულად გასთა მაინც დავაკონკრეტოთ ახლა ხო აი გუშინ წინ დაუშვათ სწორედ აი ის იყო რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ, მაგრამ გუშინ კიდევ რაღაცა სხვა განცდები დაემატა ამ ყველაფერს. პრინციპში შეკრებილი ადამიანები უკვე ქიარ ადამიანების ბუნებრივი ანუ ყოფნა არ ყოფნასთან დაკავშირებითაც იყვნენ შეკრებილები, მაგრამ რაღაცა უფრო მეციტხოვდა ხო ამ შემთხვევაში, ხო? აი თქვენ როგორი განცდა გაქვთ ამასთან დაკავშირებით და გამოსავალს ანუ რაში ხედავთ უფრო სწორად? აი რაში არის გამოსავალი რომ რაღაცნაირად ჩვენ შევძლოთ თანაცხოვრება მაგალითად ყველა ერთად, იმიტომ რომ ხო ყველა ერთი ქვეყნის შვილები ვართ, ერთი საზოგადოება ვართ დაუშვათ, აი როგორ უნდა ვიპოვოთ გამოსავალი, იმიტომ რომ თითქოს წახალისებულია ეს ყველაფერი, რაც ხდებოდა მაგალითად გუში რუსთაველის გამზირზე ან გუში წი რუსთაველის გამზირზე, ხო? არა, იცით რა, გუში რა თქმა უნდა მე სხვა განცდაც გამიჩნდა ამ შემთხვევაში, მე არ ვიცი თქვენ რა მხრივ ამბობდით, მაგრამ მე აი ის განცდა გამიჩნდა, რომ ადამიანები გამოვიდნენ ქუჩაში სულ სხვა პრინციპების დასაცავად, სოლიდარობის დასაცავად. აი ეს უმთავრესი რამ არის ჩვენ საზოგადოებაში, აი სოლიდარობის განცდა. კი ბატონო. და ისიც აი
ორი სიმბოლო იყო ჩემთვის ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანი. საერთოდ ისტორია სიმბოლოებისგან შედგება და ერთი სიმბოლო ის იყო, რომ შესაძლებელი იყო საქართველოში ჩემს თანამოქალაქეებს, ვისაც მე პატივს ვცემ, აი მართლა გეუბნებით, რომ ყველას ვცემ პატივს, აი ამ ჩვენს მოქალაქეებს ჩამოეხსნათ, დაეწვათ და დაეწვათ ევროკავშირის დროშა. ეს სიმბოლო იყო, იმიტომ რომ ევროკავშირი რას ნიშნავს? მართლა იმას ხო არ ნიშნავს, რომ ჩვენ ვემონებით დასავლეთ, ეს რაღაცა ისეთი გამარტივებული და პრიმიტიული გაგებაა ჩვენი დამოკიდებულებას. უბრალოდ ჩვენ ვაღიარებთ იმ ფასეულობებს, იმიტომ რომ ისინი ჩვენს ეროვნულ ფასეულობებს ემთხვევა, აი ნამდვილად ემთხვევა, აი თუნდაც რუსთაველის ფასეულობებს ემთხვევა. ვინც შექმნა სამყარო გვაქვს უთვალავი ფერით, უთვალავი ფერის სამყარო გვაქვს, ასეთი სამყარო გვინდა. აი ეს ერთი სიმბოლო იყო მართლა შემაძრწუნებელი ჩემთვის, იმიტომ რომ ჩვენი ეროვნული ღირსების დათრგუნვის სიმბოლო იყო ეს და უკან მიბრუნების სიმბოლო. და მეორე სიმბოლო, რომ აი სწორედ იმ დროს გაბრწყინდა სისარტყელა, როცა სოლიდარობა გამოაცხადეს ადამიანებმა. აი ეს მშვენიერების სიმბოლო იყო ისეთ მართლა. აი უცებ ცალზე აკეაბდა სისარტყელა. რა თქმა უნდა, ბუნებრივად, რა თქმა უნდა წვიმის შემდეგ, მაგრამ აი სიმბოლო, სიმბოლოა, ისიც ეს დარჩება სამუდამოდ ისტორიაში, რომ აი გაბრწყინდა სისარტყელა. ის სისარტყელა, რომელიც ჩვენ სულებშიც უნდა გაბრწყინდეს აუცილებლად და მართლა მაინც ამის მე მჯერა. ჯერა ნამდვილად, რომ სულშიც გაბრწყინდება სისარტყელა, იქამდე კი თვალები უნდა აივსოს ცრემლით.